თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის, ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიყურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველთვის მეორე და მეოთხე სამშაბათს, 16 საათსა და 16 წუთზე. გამარჯობა, თქვენ უსმენთ გადაცემას თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის, რომელიც ხორციელდება პროექტის მარგლებში სამოქალაქო ორგანიზაციები ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად. საქართველოში პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება, მას ახორციელებს ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში, მისი პარტნიორი ორგანიზაციები არიან სოფლად თემთა განვითარების სააგენტო, PMC კვლევითი ცენტრი, ასოციაცია ათინათი, საქართველოს სოფლის მეურნეობის და სოფლად განვითარების ალიანსი. სტუდიაში მაია ფიფია მუშაობს. დაგვირეკეთ 25 10 59 ან 22 10 59. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ქართული დაფნის საექსპორტო პოტენციალი და ევროკავშირის ბაზარი. ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ სტუმარი ამ თემასთან სასაუბროთ, ეს არის ჯონი ფარცვანია, შუტის ლავრ ჯორჯიას დირექტორი. მოგესალმებით ბატონო ჯონი და მადლობა სქეთეთ ახლო აბრძანებისთვის. მსმენელებს მოესალმები, სასიამოვნოა თქვენთან სტუმრობა. ბატონო ჯონი, თქვენთვის ნაცნობი თემა, თქვენ ამ თემაში უკვე რამდენიმე წელია ხართ, დაფნას გულისხმობ. საქართველოში საბჭოთა პერიოდში დაფნა ერთ-ერთი ყველაზე მაღალ რეიტინგული საექსპორტო პროდუქტი იყო. მე მგონია გარკვეული ჩავარდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ბოლო წლების განმავლობაში კვლევები უჩვენებენ, რომ ეს დარგი განვითარებისკენ და აღორძინებისკენ მიდის. ალბათ ეს განპირობებულია იმით, რომ მასზე მოთხოვნა გაიზარდა, როგორც იმ ქვეყნებში, სადაც ადრე გადიოდა დაფნა, ეს არის პოსტსაბჭოთა ქვეყნები, ასევე მსოფლიო ბაზარზე. როგორც კვლევები ცხადყოფს, სულ ალბათ 50-მდე კომპანია, მცირე და მსხვილი მეწარმეები, რომლებიც აწარმოებენ დაფნას, აქედან მხოლოდ 10-ია ექსპორტიორი კომპანია და თქვენ ერთ-ერთი მეწარმე ხართ, რომელიც ასევე ექსპორტს აწარმოებს. თუ შეიძლება თქვენი საწარმოს შესახებ, რამდენი ხანია რაც არსებობს და ფუნქციონირებს და სად? და ჩვენი საწარმო 2014 წლიდან ფუნქციონირებს. მანამდე მუშაობდით დაფნაზე, გვაქვს გამოცდილება, ნუ სხვა ფირმით მუშაობდით და 2014 წლიდან უკვე ჩვენი კომპანია ექსპორტის საექსპორტო ბაზრების მოწევებით დაკავდა და ჩვენი კომპანია ახორციელებს უკვე ექსპორტს როგორც რუსეთის, უკრაინის, ყაზახეთის, ასევე უკვე ევროკავშირის მიმართულებით. ექსპორტის თემას ჩვენ ისევ დაუბრუნდებით აუცილებლად და გვექნება ჩართვები ამასთან დაკავშირებით და დაფნის საექსპორტო პოტენციალთან დაკავშირებით. როგორ ხდება ნედლეულის მოძიება? თქვენ გაქვთ საკუთარი პლანტაცია თუ თქვენ საკარმიდამო ნაკვეთებიდან ღებულობთ ნედლეულს და რა სახის ნედლეულია ეს? და ჩვენ ოპერატესა და უმთავრესად მუშაობთ მცირე ფერმერული მეურნეობიდან მღებულობთ, ესე იგი მოსახლეობიდან, მოსახლეობიდან ნედლეულს, შემდეგ ვაწარმოებთ ქარხანაში შრობას, სპეციალურ საშრობებში გადამუშავებას, შემდეგ შეფუთვას და ექსპორტირებას. მთავარი ის არის, რომ აი 2014 წლიდან ჩვენ რო ეს ახალი კომპანია დავარსეთ, ძირითადი იყო ის კრიტერიუმები, რომ მანამდე მხოლოდ და მხოლოდ ხდებოდა მოსახლეობის უნებრივად გამშრალი მოსახლე თავის პირობებში აშრობს, მოსახლეობა ვერიცავს ამ შრობის კრიტერიუმებს. ხარისხის ამბავში ეს ძალიან ისეთია შემაფერხებელია, რომ გავიდეთ ნორმალურ ბაზრებზე და
კონკურენცია გაუწიოთ დაუცვათ აი მაღალი ხარესხის თურქულ დაქნას და აქედან გა თქვენ გულისხმობთ ხობის მუნიციპალიტეტს არის ლაპარაკი 2014-2015 წლიდან როცა ჩვენ გადავედით ეგრეთ წოდებულ ქარხნულ შრობაზე სადაც ხდება მწვანე ნედლეულის მიღება და შრობა შემდეგ ქარხნულ პირობებში უკვე შესაძლებლობა მოგვეცა რომ ხარესხი გაგვეკონტროლებინა და აი ხარესხის მეშვეობით უკვე კონკურენცია გაზდილიყო ჩვენი დია გაზდილიყო სოფლის ბაზარზე რამდენი ტონა მოდის ბატონი საერთოდ დაფნის კულტურას არ უყურს მჟავენია დაგი უფრო მეტად კირიანია დაგზია ეს მცენარე ორიენტირებული რომ სწრაფად გაიზარდოს მეტი მოსავალი მოგცეს ამიტომ გააჩნია ეს ფართობის ადებარეობს როგორი ნიადაგია და აქედან გამომდინარე კირიან ნიადაგზე დაუშვათ ურთის თის ფერდობებზე არის ძირითადად ხობის რაიონში პლანტაციები სადღაც გეკტარზე 10-15 ტონა არის ხმელი ფოთოლი ისა მისაღი შესაძლებელია რომ მევიღოთ და აი ცოტა დაბალ ზონაში როცა დაბალ ზონის პირობებში სადაც უკვე წყალი გრუნტის წყლები ახლოს არის მჟავენია დაგია საერთოდ იქ ნახევდება მოსავალი და აქედან გამომდინარე გააჩნია საშუალოდ მაინც რო ავიღოთ 5-6 ტონა ხმელი ფოთოლი გეკტარზე შესაძლებელია მივიღოთ და ჰავა ჩვენი ხელს უწყობს ამას ყველაფერს რამდენადაც ისე იდეალურია ყველანაირად ნუ ყინვა ძალიან სადღაც 15-20 გრადუსამდე უძლებს ყინვას და აქედან გამომდინარე საშიშროებები კლიმატურ პირობებს ადაპტაცია გავლილი აქვს და ასე რომ ეს რამდენი წლებია უკვე ჩვენს პირობებში უკვე დასავლეთ საქართველოსში დაფნის ფოთოლი ხარობს ნორმალურად. ჩვენ გვაქვს საშუალება მოისმინოთ საქართველოს ექსპორტის გამვითარების ასოციაციის წარმომადგენელთან გიორგი გუდავაძესთან საუბარი დაფნის ქართული დაფნის საექსპორტო პოტენციალზე, რადგან USAID-ის პროექტის ფარგლებში გაკეთდა კვლევა, ეს კვლევა არის გაკეთებული 2017 წელს, ამისთვის შეირჩა 4 მსხვილი საწარმო, ამათგან არიან ბენეფიციარები, რომლებიც სარგებლობენ რაღაც გარკვეული სახელმწიფო პროგრამებით და დადგინდა იმ ქვეყნების ჩამონათვალი, რომელიც ყველაზე უფრო ხელსაყრელია ჩვენი დაფნის ცნობადობის გასაზრდელად და ექსპორტისთვის და ჩვენ გვაქვს ახლა საშუალება მოვისმინოთ ეს ჩანაწერი და თქვენ შესაბამისად კომენტარებს გააკეთებთ. თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. ბატონო გიორგი, თუ შეიძლება რომ გვითხრათ, აი კვლევების თანახმად ევროპის რომელი ქვეყანა ჩვენთვის დღესდღეობით ყველაზე ხელსაყრელი ბაზარი დაფნის, ქართული დაფნის რეალიზაციისთვის? ან კვლევების მიხედვით, ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით კარგად რომ ქართული დაფნის არის სპეციალისტები და პოსტსაბჭოთას ისეთი პრაქტიკაში აზიის ქვეყნები, თურქეთიც ასევე, მაგრამ ცნობით რომ ახალი ბაზარი მოგვეწერა მისთვის ამ ყველაფერში გაითვალისწინებთ ასე ვთქვათ ქვეყნის და პროდუქტის ცნობადობა, ნაკლი ლოგისტიკა რომ შესაძლებელია ცოტა თან გამოუცდა ჯერჯერობით განვითარებულ ბაზარს გამოსულ საქართველოს ექსპორტერებს გამარკვეულდება ეს ყველაფერი და ნუ შესაძლებელია ცოტა ახლოს ყოფილი ბაზარი და ამ ყველაფერს შემდეგ გამოიკვეთა პოლონეთი რომელიც ახლა არ მისულ მოხდენას ასე ვთქვათ ახლა ოფილებდა ეს ვებკაპში მოხდენას ახლა და პლუს ამას თვითონას სუნელების ბაზარი რასაც ძირითადად განვითარებულ ძირითადად დაფნა არის საკმაოდ დიდი პოლონეთში. ასე ვთქვათ, პოლონეთიდან ძალიან დიდი იმპორტიორი და თვითონ წარმოებული სუნელების ასევე ძალიან დიდი ექსპორტიორი, მას შემოაქვეყნა გარკვეული სამეცნიერო საქმეები შემდგომ ხელებულებებთან, ხელებულებებს ამატებს საკუთარ ქვეყანაში გადამშრომების სახით და შემდგომ რა ექსპორტზე. შესაბამისად, ახლა როგორც ლოგიკურად ასევე ქვეყნის ცნობების კუთხით პონტი ჩვენ ასე ვთქვათ, ასე ქვია, ახლა ქვეყნა მოხდა პოლონეთის არჩევა.
საინტერესოა მსმენელისთვის და მაყურებლისთვის რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს საწარმო, რომ ევროპის ბაზარზე გაიტანოს პროდუქცია და გვყავს თუ არა ესეთი კომპანიები, რომლებიც რომელსაც აქვთ ეს გარკვეული სერტიფიკატები. ესე კონკრეტულად თულია საუბარი გააჩნია ინდივიდუალურ ასპექტებსაც გააჩნია თვითონ პოტენციური მყიდველი რაც მეითხოვს განპირობების შემთხვევაში ქართული მეჯარისგან. ძირითადად ISO სტანდარტები, რომელიც თვითონ კომპანიას უნდა გააჩნდეს, ასე ვთქვათ, იგი ხასპი სტანდარტები იქნება თუ PRC იქნება, თულე ასეთი კონკრეტულების დასახელება. მთავარის არის უნდა გვესმოდეს, რომ არცერთი ჩამოთვლილი ასე ვთქვათ სტანდარტი არ არის სავალდებულო კომპანიისთვის, ეს არის უბრალოდ კონკურენციისთვის და მის ხალხს ხალხის დამადასტურებელი. შეიძლება იყოს შემთხვევები, როცა წარმოიქმნება არცერთი სერტიფიკატი პოტენციურმა მყიდველმა, მაგრამ დახმარება სასურველია ჰქონდეს და რა თქმა უნდა ბევრად უფრო მეტი კლიენტი და მეტი მყიდველი ეყოლება ჩვენს ქართულ დახმას ამ შემთხვევაში, რაც უფრო მეტი ასე სტანდარტი გვექნება ჩვენ და რაც უფრო ხარისხობრივად დავანახეთ, რომ აი მაღალ ძგავს და ძალიან კარგი ხარისხის პოზიციას ვაწარმოოთ. ბატონ გიორგი, კომპანიებმა რა უნდა გააკეთონ დღეს, რომ პროდუქტი ცნობადი გახდეს? რა ხერხს უნდა მიმართონ, რომ ის გახდეს ევროპული ბაზრისთვის მისაღები? რა იქნება რეკომენდაციები ამასთან დაკავშირებით? პირველ რიგში მე ისედაც განმეორებდი, რომ კონკურენციისთვის, რომ იყოს კონკურენტული არანთეზე ადგილობრივ დრავასთან ახლობაზე ან საერთაშორისო ბაზრებზე ეხლაც დაიწყო ხალხის სტანდარტები, რაც ნიშნავს იმას, რომ დანერგონ საერთაშორისო ბაზარების სტანდარტები თავად საწარმოებში ძალიან აუმაღლებს ასე ვთქვათ მათ კონკურენტულ რაიონებს მაჩვენებელს და კონკურენტულად ცეთ კომპანია, რომელიც პროდუქციაზეც იქნება მოთხოვნა მსოფლიოს მასშტაბით. ხო, რაც შეეხება ექსპორტს ასე ვთქვათ, რომ მიაღწიონ ამ კომპანიებმა გარკვეულ სასურველ გააკეთოს საერთაშორისო ბაზარზე, იყენ მაქსიმალურად აქტიურები და მაქსიმალურად ხშირად და მაქსიმალურად ასე ვთქვათ ეფექტურად მიიღონ მონაწილეობა იმ საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზებში, რომლებსაც ასე ვთქვათ გეგმავს გეგმებას ეს სახელმწიფო და არამხოლოდ სახელმწიფო მხრიდან, როგორც ეს საერთაშორისო სავაჭრო გაოფენები, სავაჭრო მისიები, ბიტუბი შეხვედრების ფორმატი, ეს ბიტუბი ორგანიზებები სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც ასე ვთქვათ საზოგადოებრივ ასევე საქართველოში. ეს ანუ პირველ რიგში საერთოდ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ავამაღლოთ ეს ფაქტები ცნობადობა ჩვენი ქართული დათვის ამ შემთხვევაში, რომ სოფლიანი პროდუქტები გაიგოს ქართული დათვის შესახებ, იმიტომ ცნობადობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეულებით საკმაოდ დაბალია და უნდა ვიცოდეთ, რომ მაქსიმალურად ავამაღლოთ. თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. შეგახსენებთ, რომ ეს იყო საქართველოს ექსპორტის განვითარების სააგენტოს წარმომადგენელი გიორგი გოდავაძე. საუბარი ამაზე, თუ როგორ გავზარდოთ ქართული დაფნის ნობადობა, და დასახელდა პოლონეთი, როგორც ყველაზე ისეთი რეიტინგულად ჩვენი დაფნისთვის სასურველი ქვეყანა ექსპორტის თვალსაზრისით. თქვენ საუბრობდით გერმანიაზე, ასევე საუბარი იყო იმ სტანდარტებზე ან სერტიფიკატებზე, რაც უნდა გააჩნდეს ამა თუ იმ კომპანიას. აღნიშნა ბატონმა გიორგიმ, რომ აქ სერტიფიკატების რაოდენობაზე არ არის საუბარი, არამედ უფრო კომპანიის ცნობადობაზე და ნდობაზე. თქვენ შემთხვევაში როგორ ხტარა ბატონო ჯონი, რა უნდა გქონდეთ, რას ითხოვენ ვთქვათ იგივე გერმანულ ბაზარზე, სადაც თქვენ გაგვალეთ გზა და გაიტანეთ, და რა პრობლემები ამასთან დაკავშირებით? ხარესხის მოგახსენოთ, რომ ხარესხის ამბავში ქართული დაფნა ბევრად დაღემატება თავისი მონაცემები და თავისი თვისებებით, აი თურქულ დაფნას. ეს თავარ კონკურენცია. აი სიტყვა. ჩვენ ერთად იგივე ბაზარზე ვმუშაობთ. კი, იმიტომ რომ არა, თურქეთი დიდი ხანია მსოფლიო ბაზარზე პირველ ადგილზეა, როგორც აი თხილის ამბავში მოგახსენებათ, ასევე დაფნის ამბავში. უკვე საუკუნეზე მეტია, უკვე ამერიკის ბაზარიდან დაწყებული ევროპული ბაზარი საერთოდ ისაუბრეთ ჩვენ ამაზე, კი, დაპრობილი აქვს და ჩვენ უკვე ქართული დაფნა ახლა პირველ ნაბიჯებს დგამს, რომ აი ამ კონკურენციის პირობებში რომ გავიდეს, და ამაში ხელს გვიწყობს ეს ვარიანტი, რომ ქართული დაფნა ხარისხობრივად ჯობია, კიდევაც კი არ ჩამოვარდება ჯობია თურქულ დაფნას, და ამას თვითონ ანალიზებში გამოისახება
ხარისხის სერტიფიკატებში, რომელიც კეთდება. ეთერზეთების რაოდენობრივად დაუშვათ თურქულ დაკნას თუ ერთი აქვს დაუშვათ პირობითად, მაშინ ქართულ დაკნას სადღაც 1.6-1.7%-ია. ასე რომ ეს ბევრი მაჩვენებლებით განსაზღვრება და აქედან გამომდინარე ხარისხობრივად ყველაფერი რიგზე გვაქვს. მთავარია გადამუშავების პროცესში სურსათის უნებლობის რა პირობები იქნება დაცული წარმოების მიერ და ასევე ევროკავშირის მოთხოვნები, სადაც ჩვენს ქვეყანას აღებული აქვს უპასუხისგებლობა და ვალდებულება, რომ სერტიფიცირებული პროდუქცია შევიდეს სურსათის უნებლობის საკითხებში. ასე რომ როგორც დაფნას ეხება, ასევე სხვა კვებით პროდუქციებს პირველი ნაბიჯები ჩვენი წარმოების მხრიდან გადადგმულია, იდგმება. ჩვენ გვაგეხლა მომავალ წლის თუ ალბათ ISO სერტიფიკატზე გვაქვს ესეთი განაცხადი გაკეთებული. ასე რომ ეს ხვალინდელი დღეა, ასე ყველა ექსპორტიორი ფიქრობს, რომ სერტიფიცირება გაიარო. ბატონიჯანი, თუ ხართ მოსარგებლე რომელიმე პროგრამით, აქამდე თუ გისარგებლიათ? პროგრამის ნაწარმო საქართველოში პროგრამით არა ვართ მოსარგებლე, ანუ ერთ-ერთი კომპონენტი დაბალპროცენტიანი შესხები აქვს ტბისი ბანკს, ამით სარგებლოთ აი ISO სერტიფიკატის ინფრასტრუქტურის გამართვის ამბავში, რომ ასე რომ სადღაც პროცენტნახევრიანი პროცენტიანი შესხები აქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ამ მიმართულებით და სხვა კომპანიების სარგებლობენ. არის სხვა მანქანა დანადგარებს ეს 40-60 თანადაფინანსების, ნუ ამით ჯერჯერობით არ გვისარგებია, მაგრამ არ არის პრობლემა. ჩვენ გვაქვს ახლა საშუალება, ბიჯონი, ცოტა მეტი რამ გავიგოთ. ჩვენ ხაზზე გვყავს რევანდოლიძე, IAP აგროკრედიტის პროექტის მენეჯერი. ბატონო ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობას გიხდით, რომ ჩაგვერთეთ. ჩვენ სწორედ საუბრობდით მეწარმესთან იმ თემაზე, რომ სარგებლობს თუ არა ის სახელმწიფო პროგრამით ან რაიმე სახის კრედიტით. თუ შეიძლება თქვენს პროექტზე რომ გვიამბოთ და ასევე გვითხრათ რა კრიტერიუმებით შეირჩევა ხოლმე კომპანია, როდესაც მას აქვს გარკვეული მოთხოვნა აი ამ პროგრამის სარგებლობასთან დაკავშირებით. დაფნაზე არის უკაცრავად დავაკონკრეტებს, ხო საუბარი დაფნის კულტურაზე. დაფნაზე, რა თქმა უნდა, დიახ, დაფნაზე, დაფნის საექსპორტო პოტენციალზე ამ შემთხვევაში და მეწარმე ყავს ხობის მუნიციპალიტეტიდან. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩვენ მოსას მივესალმები. ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს მოგესალმება სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო, რომელიც ახორციელებს სხვადასხვა პროექტებს, მათ შორის დაფნის კულტურის ხელშეწყობის მიზნით. ამ ეტაპისთვის შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ რამოდენიმე პროექტზე, მათ შორის ერთი მოგვისმენია მეტამისგან, არის შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ხელს უწყობთ, რომ მეწარმეებმა მოიზიდონ შედარებით IRP რესურსები კომერციული ბანკებიდან და ვახენ პლიური საპროცენტო განაკვეთის სუბსიდირებას აღნიშნული პროგრამის ფარგლებში. შეღავათიანი აგროკრედიტით აღებული კრედიტით სესხით შესაძლებელი არის დაფნის ბაღის გაშენებას, გადამამუშავებელი საწარმოს მოწყობას და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ სააგენტოს აქვს პროგრამა, ეს არის აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამა, რომლის ფარგლებშიც მათ შორის ფირამიციან ფერმერებსაც შესაძლებლობა აქვთ გააშენონ დაფნის ბაღები და მიიღონ თანადაფინანსება საჩუქრად, ესე ვთქვათ, 60-40%-ის ოდენობით. 60% არის თანამონაწილეობა პროექტის ღირებულების და 40% გადაეცემათ საჩუქრად, რითიც შესაძლებელია, რა თქმა უნდა, როგორც დაფნის გაშენება, ამის გარდა სხვადასხვა მრავალწლიანი კულტურების. გვაქვს კიდევ ამ ეტაპისთვის დაფინანსებული გადამამუშავებელი საწარმოების პროგრამა, რის ფარგლებშიც გვაქვს მსხვილი, ესე ვთქვათ, დაფნის გადამამუშავებელი ქარხნები დაფინანსებული გრანტით, რომელთა ჩამორეკირებულება საკმაოდ მაღალი არის.
ხდება $900,000 და აი ეს პროექტები არის ამ ეტაპისთვის, რითიც შესაძლებელია ისარგებლოს ამ მიმართულებით მეწარმემ და მიიღოს ესეთქად დამატებითი ბერკეტები არსებული მეურნეობის გაფართოვები იქნება თუ გადაიარაღები. ბაბალეონ, უნდა აღნიშნო, რომ მქონდა საუბარი რამდენიმე მეწარმესთან გარდა იმ მეწარმესა, რომელიც ჩვენ სტუდიაში ახლა და იყო გარკვეული წუხილი მასთან დაკავშირებით, რომ ყველა ვერ ღებულობს ამ პროგრამის სარგებლობის საშუალებას. არსებობს რაღაც კრიტერიუმები, როგორი უნდა იყოს უკვე ან კომპანია, რომ იყოს, დიახ. კი ბატონო, დავკონკრეტებს, მაგალითად პირველი პროექტი, რაც ვახსენეს, შეღავაციანი აგროკრედიტი, აქ როგორც აღიხსენით, საუბარი არის კომერციული ბანკიდან აღებულ სესხზე წლიური პროცენტის სუბსიდირებაზე და შემსუბუქებაზე, სუბსიდირების ხელშეწყობით. აღნიშნულ შემთხვევაში თვითონ პროექტის, ასე ვთქვათ, სესხის გაცემის უხეშად გასაგები ნაწილს და სესხის გაცემის და დამტკიცების პროცესში სააგენტო და თვითონ პროექტი ჩართული არ არის. ამას გადაწყვეტილებას დაფინანსებაზე იღებს კომერციული ბანკი თავისი საკრედიტო პოლიტიკის შესაბამისად. ჩვენ უბრალოდ შეთანხმებულები ვართ გარკვეულ მიზნობიობებზე. რა მიზნობიობებითაც თუ ბანკი გასცემს სესხის, ავტომატურად ხდება შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტში და მინიმუმ $20,000 არის სესხის დახადგენილი და მაქსიმუმ $1,500,000, რომლის ფარგლებში თუ ბანკი გასცემს სესხს, ჩვენ პროცენტის სუბსიდირებას ვახდენ 66 თვის განმავლობაში წლიური 11% ოდენობით. რაც შეეხება აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამას, აქ ძირითადი კრიტერიუმი არის მიწის ნაკვეთზე და სურველი პირი უნაცვლებდეს მინიმუმ 0.1 ჰექტარ სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობზე და მაქსიმუმ არის დადგენილი 10 ჰექტარი, რადგან შეუძლია გააშენოს და რა თქმა უნდა უნდა გააჩნდეს საკუთარი თანამონაწილეობის თანხაც, რომელიც საფედერალო კონკრეტებს შესაძლებელი არის შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში ბანკიდან მოიძიოს, ანუ სესხი აიღოს, ან უბრალოდ თავისი დანადგები ქონდეს ან სხვა სახსრები. საკმაოდ ისეთი კრიტერიუმი არის მიწის ნაკვეთი 0.1-დან 10 ჰექტარამდე, ისეთი რა არის, მე მგონი ხელმისაწვდომია, იმიტომ რომ 1000 კვადრატულიდან დევით არის, ასე ვთქვათ, 1000 კვადრატულით შექონდეს 1500-ზე, შესაძლებელია ამისთვის გრანტის მიღება და ასე ვთქვათ, დაფნის კულტურის გაშენება. გასაგებია, დიდი მადლობა ბატო ლევან, რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო და ამ ინფორმაციას გაითვალისწინებენ ჩვენი მეწარმეები, ვფიქრობ. მსმენელს შევახსენებ, რომ ხაზზე იყო და თბილის დაგვერთვებოდა ლევან დოლიძე, იაფი აგროკრედიტის პროექტის მენეჯერი. და ჩვენ განმარტოთ საუბარს, თუმცა ჩვენ ვაქვს საშუალება კიდევ ერთი მეწარმის კომენტარებიც მოვისმინოთ, მაგრამ თქვენ საუბრობდით, რომ ისარგებლეთ აგროკრედიტი და გამოცდილი მეწარმე ხართ. რამდენად არის მზაობა და გაიზარდა ამ პროგრამებით მოსარგებლე მეწარმეების რიცხვი? ანუ არიან გათვითცნობიერებულები, აქვთ ეს ინფორმაცია? კი, როგორ არა, ამ ინფორმაცია ყველას აქვს და სრულებისაც აქვს, მე მგონი მომდომება საჭირო, რომ ახლა სოფლის მეურნეობის სამინისტროში იმდენი პროგრამებია თანადაფინანსების, აი ლაპარაკა ბატონმა და ბატონმა ლევანმა და ეკიდანაც 40-60-ზე ესეთი პროექტებია, მაგრამ ერთი პრობლემა თვითონ უზრუნველყოფის ამბავში, აი როცა იაფიანის სესხის აგეთების ვარიანტში ბანკი როცა უზრუნველყოფას თხოვლობს, ხო, აი ესეთ პრობლემებს შევეჭიდეთ, რომ აი ჩვენი ქონება რაც იყო ის, რაც რეალური ღირს დაუშვათ ქონება, ხო, იმაზე დაბალფასად დაფასებენ საერთოდ და ნუ თავზე შეიძლება 400,000-500,000 სესხი დაბალპროცენტიანი გასცენ, გამიგეთ, მაგრამ აი უზრუნველყოფის ამბავში არის პრობლემები, ამაში სახელმწიფო თუ რაღაც დაუშვათ ნახევრის უზრუნველყოფის ამბავში დადგება დაუშვათ თავდების ვარიანტი და რაღაც ხელშეწყობა იქნება, მაშინ ეს იქნება ძალიან დიდი დახმარება მეწარმეების. ნუ ამდენი უზრუნველყოფის ამბავი ახლა მოგეხსენებათ, რომ ყველა ამდენი ქონება ის რაც ღირს
დაკავშირებულია იმასაც რაღაც 30-40%-იანი დისკონტით აფასებენ და უკვე შესაძლებლობებს აღემატება დაწყებული საქმე ბოლომდე რომ მიყვანოთ, ასე რომ ეს პრობლემა არის. გასაგებია, ჩვენ ჩავწერეთ საუბარი მეწარმესთან, ერთ-ერთ მსხვილ ექსპორტერთან, დაფნის SR კომპანია აგროლენდის დირექტორი გიორგი ნანდარაია და მასაც ვესაუბრეთ დაფნის საექსპორტო პოტენციალზე, იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშე დგანან მეწარმეები და ზოგადად მისი პროგნოზით მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით და ჩვენ გვაქვს ახლა საშუალება მოვისმინოთ ეს ჩვენ საუბარი. თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. ბატონო გიორგი, როგორ შეიძლება გავხდეთ უფრო ცნობადი ევროპული ბაზრისთვის იმ პირობებში, როდესაც ჩვენი კონკურენტი არის თურქეთი, რომელიც იმავე ბაზრებზე მუშაობს? თქვენ გაქვთ უკვე საექსპორტო გამოცდილება და შეიძლება განმარტოთ ეს ჩვენთვის. ევროპის ნაკლებობა, ევროპის აქტიურობის ნაკლებობა სტანდარტისგან არ არის გამბირებული. გამბირებულია ხო იმით, რომ ევროპის ბაზარი მიეჩვია წლების მანძილზე, სანამ სამთავრობო კავშირის ჩაკეტილი იყო, მიეჩვია თურქულ დაფნას. როგორც ასეთი და მან არის საწლეულებით აწყობილი ურთიერთობები აქვს ევროპელ ტრეიდერებს და მომხმარებლებს და თურქ მიმწოდებლებს. საუბრებით აქვს უკვე აწყობილი ურთიერთობა რა დაფნის მიწოდებაში და ამ ჯაჭვში ჩახტომა მერე უცებო სამთავრობო კავშირი დაიშალა, მერე ჩვენთან სიბნელე იყო კაი ხანი და ჩვენ ამუშავდით ხოლო 10 წელია ქართული დაფნა რაღაცას იძახით სოფლიო ბაზარზე და მელია იმათ აწყობილ ჯაჭვში ასე ჩახტომა. და აი ესე ხან ფასის შეთავაზებით, ხან რაღაც დათმობებით, აი ესეთი რაღაცებით ნელ-ნელა კი შევდივართ ჩვენ ევროპულ ბაზარზე, მაგრამ ეს არის ნელი პროცესი მაინც რა, როგორც ასე. ანუ გიორგი, რამდენად დიდია სხვაობა იმ სტანდარტებს შორის, რომლებიც მისაღებია პოსტსაბჭოთა და ევროპული ქვეყნებისთვის? ამაში ხო არ არის სირთულე, თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ? ხარია, ხარიც ერთი თავი და შეიძლება მეკითხოთ უკეთესი ჭირდებათ ევროპელებს ვიდრე SNG-ს ბაზარს, იმიტომ რომ ევროპელები მაინც ამას SNG შეიძლება ფავდეს კიდევაც, აი ქართულ შეტანებს დაფნას ფავს და სხვა სანელებლებთან ერთად რაღაცა მიქსშიც უშვებს და უშვებს და აი ვიზუალურ ხარისხს შეიძლება ნაკლები მნიშვნელობა ენიჭებოდეს SNG-ს ქვეყნებში, ვიდრე ევროპაში. ევროპაში სათითაო ფოთლს აკვირდებიან და სათითაო ფოთლად ფასოვდება, 100 გრამიანი იქნება, 5 გრამიანი, 20 გრამიანი, შემდეგ სუპერმარკეტებში რომ ხვდება მათი დაფასოება. ამიტომ იქ უკვე დამადგენელი შეშიც უყურებენ და ამისათვის ევროპას სჭირდება კამერით მშრალი დაფნა, ვიდრე თავშეთ გლეხის მიერ ოჯახში გამშრალი დაფნა. აჩვენი დიდი სხვაობაა. კამერაში დაფნა შეიძლება 24 საათში და ფერსი ნაჩვენებს აბსოლუტურად მწვანე ხათხათა ფერს არ არის შეიძლება დაბინძურებული. машина так лехило пашнос зоგერ балконში ალაგებს, ზოგიერ ფარდულში ალაგებს, იქ ბუნებრივი წერების გამო ილახება რა, ეს ვიზუალური სახე ისეთი არ აქვს. აჰა. ერთი ჩვეულდება თან დაფნა გაშრობა საერთოდ და განიცდის რა გარეგანზე მოქმედებს და ანუ ეს არის ევროპელები ისხოვენ აი ვიზუალური შეხედულების დაფნას, რომელიც უზრუნველყოფილია კამერის შობის დროს. და ეს კამერის შობა კიდე ჩვენთან შემოვიდა ბოლო 3-4 წელია, რომ აი ეს მეორე ჩვენ გავერგეთ და მეორე იზრდება ამის წარმატებას და რომ გამგვდით უკვე საქართველოსში კამერის გამშრალი დაფნის რაოდენობა რომ უკვე 3-4 იქნება, შესაბამისად ევროპის ბაზარზეც ჩვენი ადგილი უფრო გაფართოვდება რა. თქვენ გაქვთ გარკვეული გამოცდილება ახალ სტანდარტების, ახალი სტანდარტების დანერგვას ცდილობთ, ხარს თუ არა ამ ეტაპზე რომელიმე სახელმწიფო პროგრამის მოსარგებლე? არა, ჩვენ ახლა ვწერთ იმაში. აპმაში ახლა წელს განაცხადეთ, აი ზუსტად ერთ თურქული განადგურებები და რომელიც ასე ვთქვათ დაფნას არჩევს ფოთლისგან და ტოტი ფოთლისგან, როგორც მინარევების სახით ტოტი რომ იყება, გაფოთლილ დაფნას აი ზედმეტ ტოტებს კიდე ეს დანადგარი არჩევს რაღაც ასეთი თურქული ნოუ-ჰაუა და უკვე დიდი ხანია თურქეთში დანერგილია ეგ მეთოდიკა და აი ესეთი დანადგარები გვჭირდება და ახლა იწერება ზუსტად მაგის განაცხადი და გახილვის პროცესი ახლა მიდის. და ბოლოს, რა პერსპექტივები აქვს ქართულ დაფნას, როგორია მისი საექსპორტო პოტენციალი, თქვენი პროგნოზი როგორია ამასთან დაკავშირებით? დაფნაზე იზრდება, ნუ ალბათ ჩვეულებრივი ტემპით იზრდება, რაღაც განსაკუთრებული არაფერი არ ხდება რომ დიდი გიგანტური მასშტაბებით იზრდებოდეს, მაგრამ ალბათ
რაც იყო 10 წლის წინ 20 წლის წინ დაფის მოხმარება და რა ზრდის ტემპი საერთოდ თავისთავად ამ ტემპს მიხვდა. ხო და ნუ ამ კლება არ იქნება არასოდეს სოფლიო ბაზრის ხრიდან დაფის მოთხოვნაზე და პატარა ზომიერი ზრდები ყოველთვის იქნება. შესაბამისად საქართველოში დაფის წარმოებას ყოველთვის აქვს აზრი და მე როცა ხმამი მიჭდება და ვისაც მიჭდება ყველას მოუწოდებ ხოლმე რა მოსახლეობასაც რომ ნელა დაფის აღორძინება დაიწყონ, დარგვა დაიწყონ, ვისაც ასე ვთქვათ, გარგული აქვს და ჭირში აქვს მოჭრილი, როგორც ასეთი აძინებენ ხოლმე, სხვა ხილს არ გავან, ანუ დაფნის ძირი კი არსებობს, მაგრამ რაღაც ეკონომიკური უსარგებლობის გამო არ ამონაყარს ძირში ჭრიან, ანუ უჩვენებ გვერდზე სიტყვაზე ან ხილი ერგოს, ან სხვა ხეხი გაუშვან და ყველას ურჩევ, რომ გაუშვან, ასე ვთქვათ, დაფნა პლანტაციებად და ну, ასეთი სტაბილური შემოსავალი ყველა ოჯახს ექნება რა. გამომდინარე იქიდან რომ სოფლიო ბაზარზე ამის მოთხოვნა სტაბილურად არის და იქნება მომავალში. თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. დაგვირეკეთ 25 10 59 ან 22 10 59. საკმაოდ ოპტიმისტური პროგნოზი იყო, ეს იყო მოკლე ინტერვიუ გიორგი ნადარაიასთან, შპს აგროლენდის დირექტორი იყო, ერთ-ერთი მსხვილი ექსპორტიორი საქართველოში დაფნის წარმოების თვალსაზრისით და მატყობინებენ პროდიუსერები, რომ ხაზე ყავს მსმენელი და გვაქვს საშუალება მოვისმინოთ. გისმენ თქვენ ხაზე ხართ? მოგესალმებით. გამარჯობა. ვაჟა ფიფია გაწუხებ, ძალიან გვიან ჩავერთე და ძალიან გამიხარდა რომ დაფნის კულტურაზე ქონდათ გადაცემა. მე მინდა დავაფიქსირო, ზოგიერთი მოსაზრება ამ კულტურასთან თავიდანვე არ მომისმენია. რა იყო ისტორია მოკლედ და პერსპექტივა. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რომ გითხრათ. აი მოკლედ გეტყვით, ეს არის უძველესი კულტურა. მისი ასლოვანი ხევი არის ურთის მთაზე ნაპოვნი. ჩვენი რეგიონისათვის ეს დამახასიათებელი კულტურა იყო. ერთდროს ძალიან მომგებიანი. შემდეგ კვების პროდუქტებისთვის ეს იყო აუცილებელი საკონსერვო მრეწველობისათვის, მაგრამ სამწუხაროდ მოთხოვნილება შენელდა და ამის გამო დაფნის კულტურას კიდევ წარმოება შეწყდა. ახლა გამოჩნდა პერსპექტივები. უბრალოდ მოთხოვნილება არის დაფნაზე და ეს შედარებით ნაკლებ შრომატევადი კულტურაა და ამიტომ მე როგორც სპეციალისტი ვურჩევ ინდუსტრიებს, მეურნეებს, გლეხებს რომ დარგონ თავიანთ საკანონმდებლო ნაკვეთებზე. ეს ცოცხალი ღობითაც გამოიყენება. არაჩვეულებრივი კულტურა სხვადასხვაის ძალიან კარგი იქნება. ერთდროს ოქტომბერში, სოფელ ოქტომბერში იყო დაფნის ზეთის სახთელი ქარხანა. ეს თუ აღზგება ზეთზე არის მოთხოვნილება, ძალიან კარგი იქნება. ანუ რომ სოფლის მეურნეობის საკითხებზე იხილოთ საკითხებს. ძალიან დიდი მადლობა და მოხარულები ვიქნებით თუ ჩაგორთვებით შემდეგ გადაცემებში. ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, ბატონო ჯონი. ვინც ჩაგვერთო, ყველა თვლის რომ ეს არის პერსპექტიული დარგი, მიუხედავად რაღაც პრობლემებისა და ნიუანსებისა, რომელიც არსებობს, ის უნდა განვითარდეს და ასე ვთქვათ, დაფნის წარმოებას უნდა მოყვეს კიდევ სხვა დარგების განვითარება. ახლა საუბარი იყო მსმენელი ჩაგვერთო, რომ ნადირზეთების წარმოება და ასე შემდეგ, რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი, რა სიტყვით სამეგრელოს რეგიონში დაფნის საექსპორტო პოტენციალზე მოკლედ რომ თქვათ და დავასრულოთ დღეს. მადლას. პერსპექტივა დაფნის წარმოებას ძალიან დიდი აქვს, როგორც აღნიშნეთ თქვენც, დაფნის ეთერზეთის წარმოება ერთ-ერთი მიმართულება, დამატებითი ღირებულება შეიძლება იქიდან შეიქმნას, ასევე დაფნის დაფასოება თვითონ ჩვენ საწარმოებში და დაფასოებული დაფნის გატანა მიტანა მომხმარებლამდე, როგორც რუსეთში, ასევე ევროკავშირში, ცოტა რთული საკითხია. სამაგერად დრო მაინც ჩვენსკენ მუშაობს, ყოველი ნაბიჯი გადადგმული, მე მგონი რომ პერსპექტივაში აი სერტიფიცირების პროცესი უკვე მივალთ ალბათ იმ დონემდე, რომ რაღაც ნაწილს დავიბრუნებთ საექსპორტოდ, რომ ჩვენ აი თუნდაც ჩინეთის ბაზარი აუთვისებელია, იქ
არის ძალიან დიდი პერსპექტივები, რომ ჩინეთის ბაზარი ძალიან დიდი ბაზარია და საქართველოდან პირველი რაღაც დაწყებულია, რაღაც ნაწილი ექსპორტისაგან ხორციელებულია, ასე რომ ძალიან დიდი პოტენციალი იკვეთება. ამერიკის ბაზარი არის ხელი შემშლილი პირობები, დიდი ბაზარია ამერიკის, ის რაღაც ლიცენზიების მოთხოვნები ტრეიდერებისგან ხდება დაფნე შესყიდვა, მაგრამ დრო თავისას იზამს, ისე რომ მე მგონი ჩვენი დაფნა ხერხეულ ადგილს დაიკავებს. ჩვენი ოპტიმისტური ასე ვთქვათ პროგნოზიც აქ შევწყვიტოთ, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად დაფნაზე საუბარს, რა კი ყველაფერი ახლა იწყება, როგორც ხედავ მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ჯონი ფარსვანია, შპს ლავრ ჯორჯიას დირექტორი, და მოუწოდებს მოსახლეობას, რომ დაფნის კულტურას მიყოს მიწა იმდენია და უმშავებელი, რომ დაფნის კულტურა გაახარონ, დარგონ და მიიღონ მოსავალი. ჩვენი ეთერი თავისუფალია თქვენთვის და მსგავსი გადაცემისთვის დიდი მადლობა. თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. ეს იყო გადაცემა თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის, რომელიც ხორციელდება პროექტის მარლებში სამოქალაქო ორგანიზაციები ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად. საქართველოში პროექტს ახორციელებს საქართველოში პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. საქართველოში მას ახორციელებს ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში, პარტნიორი ორგანიზაციები არიან სოფლა თემთა განვითარების სააგენტო, PMC კვლევითი ცენტრი, ასოციაცია ათინათი, საქართველოს სოფლის მეურნეობის და სოფლა განვითარების ალიანსი. სტუდიაში მაია ფეო მუშაობდი, მომავალ გადაცემამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის. თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიყურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველთვის მეორე და მეოთხე სამშაბათს 16:00-დან 16:00-მდე.